კომპანია დიომ ჩვენი სამუშაოს სივრცისთვის ძალიან ლამაზი ნაცრისფერი ვერტიკალური ჟალუზები დაგვიმონტაჟა. ეს არის მართლა ძალიან პრაქტიკული ჟალუზი, ვინაიდან ხელის მარტივი მოძრაობით შეიძლება გაკონტროლდეს სინათლის რაოდენობა, რომელიც შემოდის სამუშაო სივრცეში. სურვილისამებ მთლიანად ბლოკირებული იყოს მზის სინათლე. ეს არის ძალიან მკვრივი მასალა, რომელიც არის სასიამოვნო ფაქტურის და გამოიყურება როგორც ნაჭერი და ამიტომ განსაკუთრებით უხდება იმ დიზაინს, რომელიც ჩაფიქრებული აქვს ნინო შხენს. კომპანია დიო ამ თვალსაზრისით ძალიან დიდი გამოცდილება და ძალიან დიდი არჩევანი აქვს, იმიტომ რომ თქვენ შეგიძლიათ აღმოაჩინოთ მათ შოურუმში არამხოლოდ ვერტიკალური ჟალუზები, არამედ ჟალუზების ძალიან ბევრი განსხვავებული ტიპი. თუმცა დიო ძალიან კარგად ერკვევა არამხოლოდ ჟალუზებში, არამედ თავად კარ-ფანჯრის სისტემებშიც, რაშიც ჩვენ დავწუნდით, როდესაც დიოს შოურუმს ვესტუმრეთ. შოურუმში შემოსვლისთანავე ხედავთ პატარა ყუთს, რა არის და რისთვის არის აქ მოთავსებული. როგორც მეტალოპლასტმასის, ასევე ალუმინის კარ-ფანჯრის ხარისხიანი პროფილები გამოირჩევა სიმტკიცესა და გამძლეობასთან ერთად, ესთეტიური იერსახითა და მაქსიმალური ჰერმეტულობით. მე მინდა გაჩვენოთ ერთ-ერთი ჩვენი საილუსტრაციოდ განთავსებული მეტალოპლასტმასის, სრულად მეტალოპლასტმასისგან შეკრული ყუთი. შეგვიძლიათ ჩავრთოთ ჩვენი ცნობილი ჯინგლი და ერთად ვნახოთ ხმის იზოლაციის კოეფიციენტი. Როგორ შემცირდება? ვნახოთ რა იქნება. დავკეტოთ. კი, ძალიან სერიოზული ეფექტია. აბა გავახოთ. ეს კონკრეტული სტენდი განთავსებულია საილუსტრაციოდ, როდესაც დამკვეთს აქვს შესაძლებლობა ჩვეულებრივი მინაპაკეტი განასხვაოს ენერგო ეფექტურისგან. შეგვიძლია ავანთოთ და დავადოთ ორივე ვერსიას ხელი. ამ შემთხვევაში დავინახავთ, რომ ერთი სრულად გრილი დარჩება და შემდეგ მეორე გაცხელდება. წარმოუდგენლა დიდი განსხვავება. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ გათლებით უფრო ნაკლებ სითბოს კარგავთ და უფრო ნაკლებს ვიხდით გათბობაშიც და გაგრილებაშიც. ეს პირდაპირ აისახება ციფრებში. საკმაოდ იშვიათია აი ესეთი ფერების არჩევანი, როგორიც ახლა აქ არის წარმოდგენილი. ეს არის მაგალითად მეტალოპლასტმასი, რომელსაც აქვს ძალიან საინტერესო, ძალიან რთულად შესამჩნევი, მაგრამ ხის ფაქტურა, რომელიც არის მაგალითად წითელი. არის იგივე ვერსია წვანე, არის ანტრაციტის ფერი. კომპანია დიოში ნამდვილად ფერთა ფართო პალიტრა წარმოდგენილი, გარდა თეთრისა გვაქვს კაკლის, მუხის, ანტრაციტი და სხვა ექსკლუზიური ფერთა პალიტრა. რაც შეეხება მეტალოპლასტმას, ამ პროდუქტის მთავარი უპირატესობა აგრეთვე გახლავთ ის, რომ გამოირჩევა მაქსიმალური ჰერმეტულობით. კომპანია დიოში წარმოდგენილია როგორც გერმანული, ასევე თურქული ფირმის შედარებით ეკონომიური მოდელები. ეს კონკრეტული მოდელი გახლავთ გერმანული ფირმა ალუპლასტის, ასევე მნიშვნელოვანი დეტალს წარმოადგენს კამერების რაოდენობა პროფილში. რაც ეძახით კამერებს? აი ამას. კამერების დათვლა ხდება ძალიან მარტივად. ტიხრების მეშვეობით შეგვიძლია დავითვალოთ 4 და 5. ეს კონკრეტული მოდელი გახლავთ 5 კამერიანი პროფილი. რაც მეტია კამერების რაოდენობა პროფილში, მით მაღალია ხმის და თბოიზოლაცია. რატომ ქვია მეტალოპლასტმას მეტალოპლასტმასი, ხომ? იმის უნდა შედგებოდეს მეტალისა და პლასტმასისგან. სასურველი არ მირება იყოს არანაკლებ მილიმეტრ ნახევრისა. ჩვენ შემთხვევაში ვიყენებთ მილიმეტრ ნახევრიან და 2 მმ-იან სისქის არმირებას. იმ შემთხვევაში თუ თქვენი ოთახიდან ლამაზი ხედი იშლება და მაღალჭერიანი შენობა გაქვს, სასურველი ალუმინის კარ-ფანჯარა შეარჩიოთ. გამომდინარე იქიდან, რომ სწორედ ალუმინის ჩარჩოს შეუძლია დიდი ზომის მინის პანელების გაძლება და ამავდროულად არ არის საჭირო ფანჯრის დიზაინის პანელებით დაყოფა. სასურველია პროფილის სიგანე არანაკლებ 55 მმ-ისა იყოს. რაც შეეხება პროფილის სისქეს, თვითონ კედლის სისქეს მილიმეტრ ნახევარზე ნაკლები არ არის სასურველი იყოს. მნიშვნელოვან დეტალს წარმოადგენს ასევე აი ეს შუა ნაწილი, რომელიც არის შავად მოცემული. სასურველია, რომ თერმოხიდს ძალიან დიდი მნიშვნელობა მივანიჭოთ, გამომდინარე იქიდან, რომ სწორედ ამ კომპლექტების მეშვეობით ხდება თბოიზოლაციის შენარჩუნება და არავითარ შემთხვევაში ის არ უნდა იყოს პლასტმასი, ის უნდა იყოს აუცილებლად დაბალი თბოგამტარობის და დიოში წარმოადგენილ როგორც პოლონურ, ასევე თურქული კომპანიის ალუმინის პროფილებში მოთავსებული თერმოხიდი არის პოლიამიდის თერმოხიდი. ჩვენი ტექნიკური ჯგუფი ხშირად სტუმრობს ევროპის წამყვანი ქვეყნების საწარმოებს აქ მიანი ვიზიტით. თამამად შემიძლია ვთქვა, რომ დიოში არსებული ყველა პროდუქტის მონტაჟი ხორციელდება ევროპული სტანდარტებისა და რეკომენდაციების დაცვით.